Инцидент Батумში ხელდაჩაურში სამკერვალო ფაბრიკა BTM-ში თურქი ეროვნების მენეჯერმა ქართველ ქალბატონში ავრაწყოფა მიაყენა. ნაზი ვარშანიძე ამბობს, რომ მან ხასანიბიშისგან სამუშაო მასალა მოითხოვა, რის შემდეგაც მან მასალა სახეში მიაყარა. ნაზი ვარშანიძე სხვა შემთხვევებში არსებულ სიტყვიერ და ფიზიკურ შეურაცხყოფაზე საუბრობს. ქალბატონს ინციდენტის დროს გული წაუვიდა, მას სასწრაფო სამედიცინო ბრიგადის დახმარება დაჭირდა. BTM ტექსტილის შენობაში ინციდენტის შემდეგ 1 საათის განმავლობაში ხელვაჩაურის პოლიციის უფროსი სამართალდამცველებთან ერთად იმყოფებოდა. სამკერვალო ფაბრიკის იურისტი ставит Чавлейшвили смит фабрикаში ამწუწებში სიმშვიდეა და წარმოება მიმდინარეობს. Чавлейшвили ამბობს, რომ ხასანიბიშთან ფაბრიკამ ხელშეკრულება შეწყვიტა და დაწყებულია განოძიება. სამუშაო მოთხოვე, სამუშაო არ მაქვს და მომეცემთიქი. ხო და ცოტა რაოდენობა იყო, ეს მთელი დღის განმავლობაში ოპერატორს ვერ დავასახმებებით, ხელფასი ხომ უნდა აიღოს. ხო და აწია და მომაყარა ეს აგენტი სამუშაო და ეს გააკეთეთ. ეს პირველი შემთხვევა ხომ არა? ჩემთან ეს პირველი შემთხვევა იყო, მაგრამ სხვებს კიდევ აყენებს შეურაცხყოფას. ამჟამად წარმოება მუშაობს, დირექტორმა ესაუბრა წარმოებაში და დასაქმებულ პირებს, რაიმე პრობლემა შექმნილი არ არის, თუკი აიმე ესეთი თქვა გამოსვლა და რაღაც იქნებოდა, რა თქმა უნდა გაჩერდებოდა წარმოების პროცესი და ის, ვინც ამ ინციდენტში მონაწილე პირები იყვნენ, ისინი გადასულიერან გამოძიებაში და იკითხებიან.